ერთად ხალი მუსიკა ახალი ბენდები და წითელი ხალიჩა ალტერნატიული მუსიკოსებისთვის. ალტერვიზია 2010 იწყება. 114 მონაწილე ჯგუფი და 12 გამარჯვებული. პროდიუსერები, რომლებმაც მათგან ვარსკვლავები უნდა შექმნან. რად არის რომელი 114 ჯგუფი სად და სად ცხოვრობენ? აი ეს ცხოვრობენ ყველგან. ჩვენს ქვეყანაში ეს ალტერნატივა არის ასე თუ ისე, სინამდვილეში არის მეინსტრიმი ყველგან. მარკეტოლოგი, ანალიტიკოსი, ბიზნესმენი და მხატვარი. როგ ჯგუფი ორიგინალური შემადგენლობით და დამაინტრიგებელი სათაურით. რატომ ესეთი სახელი ჯგუფს? ჩვენ ჯგუფი სახელია პორნო პოეზია, ანუ ჩვენ გავწყვეტეთ ლამაზად ვისაუბროთ იმაზე, რაც ყველა მიცის, მაგრამ ყველასთვის რაღაც დაბუნდადებული თემაა და არავის ამის ხსენება არ უნდა. ელექტრონული მუსიკოსების წარმატებული წელი და პირველი ნაბიჯები ევროპაში. და ამ ალგორითმებმა მოხდა საშუალება, რომ ჩვენი თავი, ანუ რასაც ვქმნით აქ, ის გაგვეტანა გარეთაც. თუ სერიოზულად სახიფოვნ და უკვე არის კონტრაქტები გავაფორმეთ რაღაც, ანუ მუსიკა გადის ბაზარზე, ევროპის ბაზარზე. ჯგუფი, რომელიც რადიოს მუსიკალურმა წამყვანებმა შექმნეს, ალტერვიზიის კიდევ ერთი გამარჯვებული. რეპეტიციაზე ასე უთუ გადახედა ეს ფეთილსა ვერმე. კლირას, საღამოს 9 საათზე. ნახეთ ალტერნატიული ცხოვრება მშვენიერ.